ვიქნები გულწრფელი და გეტყვით, რომ ოდესაც პირველად გავხდი ხალხის ფავორიტი, გავიფიქრე, მგონი ხალხს მართლა უყვარვარ თქო. დიდი ხნის განმავლობაში მე ჩემს შესაძლებლობებში ეჭვმეპარებოდა, მაგრამ საქართველოს ვარსკვლავის სცენაზე მე საკუთარი თავი ვიპოვე. თქვენ მომეცით ზალა და მივხვდი იმას, რომ მე შემიძლია საქართველოს ყველაზე დიდ და მასშტაბურ სცენაზე ევროვიზიაზე ღირსეულს წარმოადგინო. მე მაქვს თქვენი სიყვარული სიმედი და კვირას 3 მარტს თქვენ ირჩევთ საქართველოს ვარსკვლავს ევროვიზიაზე და იმედი მაქვს, რომ ეს ვიქნები მე. კვირას 3 მარტს 22 საათზე საქართველოს ვარსკვლავი ფინალი პირველ არხზე.